გახდება თუ არა საჭირო ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ჩატარება ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის შეთანხმების დოკუმენტიდან გამომდინარე, ეს იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი თუ მმართველი პარტია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ხმების 53%-ზე ნაკლებს აიღებს. Პოლიტიკური სპექტრის განწყობა ცნობილია, მაგრამ რას ფიქრობს ხალხი? სპექტრი ქუჩაში შესაბამისად კითხვაზე პასუხის მოსასმენად გავიდა. Არ ვიცი, ჯერჯერობით არაფრის თქმა არ შემიძლია, დიახ, ვადამდელი არჩევნები უნდა ჩატარდეს და მთავრობა შეიცვალოს. Სახელისუფლო პარტია მეტი ამომრჩევლის მობილიზებას შეძლებს, ვიდრე ეს შეთანხმების დოკუმენტშია ჩაწერილი. Ეს არის პასუხები, რომელიც ხალხის დამოკიდებულებას ასახავს მიმდინარე მთავარ პოლიტიკურ პროცესთან დაკავშირებით. Რასაც ახლა უყურებ, ხო? Არაფერი არ მგონია რომ გამოსწორდეს და გაკეთდეს. Კი შეიტყვა ეს ხალხი პარლამენტში და აწი თავიანთინება არ არის, რა ვარც უნდათ ისე ძალიან უბრალესობით. Არ ვიცი არაფერი. ვერ გეტყვით პოლიტიკას, ვერაფერს ვერ გეტყვით. არ ვიცი. Ასე მე მგონი უნდა გახდეს. Რა ვიცი, აბა ეს ფასების მატება, ეს შიმშილობა და რა ვიცი, გაჭირებულია ხალხი, ძალიან გაჭირებული მდგომარეობაში არის. მე პირადად კიდე მამამტყოფი ბავშვი ყავს თბილისში მიწვენია, ორი წელიწადი აპარაცია მიერთებული, არანაირი დახმარება, არანაირი რამე არ გვაქვს ამიმიდან თავრობიდან, რამდენჯერაც მივაკითხე, თინდერი ვერც გამგებელ შეხვდი და ვერავის. არ ამგონია. ეჭვი მეპარება ძალიან, იმიტომ რომ ყველა უკვე ძალიან სხვანაირად არის მიმართული და მეტო. და ეჭვი მეპარება. არ ვიცი, არ ამგონია. და რატო გეპარება თუ ხალხი ძალიან რა ვიცი, აბობოქრებულია. სხვადასხვა აზრების გამო. მშვიდობას უსურვებ ჩვენ სამშობლოს ყველანაირად. მაღალში უფრო ახალი მთავრობა რომ მოვა, უფრო კარგი ისინი იქნება რა. ჩვენთვის, ხალხისთვის რაღაცას გააკეთებს, რომ შეიძლება მთავრობა. მე ასე მგონია და ასე ჯერ. არ გახდება საჭირო. აიღებს ხმების 53%. აიღებს, მეცაც აიღებს კიდე. თუ დაჭირა მეცაც აიღებს. ამისათვის არ იქნება სავალდებულო. ყველაფერი მადლობს მაგის საფუძველს. ყველაფერი აბსოლუტურად რა, ეს ბრმაც მიხვდება მაგას. თუ რა ხდება საქართველოში და როგორ რა მომენტი არის საფუძველი საერთოდ. მაგ მაგ ამოცება. შევიცავ მაგა მე ის გოჩი შეცვა. შევწვა გოჩი საქართველოს მეიტანეს დავბრაცამ. აგატა მეც ხელი მოიმოძოს ყველას მაგის ამეს მე არ შესვა. არ ვიცი. მე მაგას ვერ ვერკვი მაგ საქმეში და მოაგროვე საქმე. და რა გაძრე ხამის საქმე? ყველა გასული არჩევნები რა ჩატარდა აქამ. ხალხის განწყობა, მოსახლეობის განწყობა. სხვა რა უნდა გვაძლევდეს ამის საფუძველს? საერთაშორისო ურთიერთობების გამყარება ნატოსთან, ევროკავშირთან და ასე შემდეგ, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნის წინსვლისთვის. რეალურად არ არის ახლა სხვა ძალა, რომელმაც შეიძლება ეს სიტუაცია მართოს. COVID სიტუაციიდან გამომდინარე, საერთაშორისო ურთიერთობებიდან გამომდინარე, ფიზიკურად სხვა ძალა არ არსებობს და ნუ ხედავთ ახლა როგორც იქცევიან. თლიანად ახლა ოპოზიციური სპექტრი არა, მაგრამ გარკვეული ნაწილი ოპოზიციური სპექტრისა, როგორ დესტრუქციულ ნაბიჯებს დგავენ ამ მიმართულებით. ოცნება გოუჭირდება. მე ახ მოკლედ გეტყვი. ისია მანდან არეულობა პროგნოზ ვერ გააკეთებ ახლა ადამიანი და არ შემიძლია რომ გითხრათ რამდენ პროცენტს აიღებს. შეიძლება ვერ გეტყვით რა, რაფერ გითხრათ. იმნარი მდგომარეობა არის ახლა, ვერ იტყვის პროგნოზ ადამიანი რა. არ ვიცი. არ ვიცი. ალბათ კი აიღებს. ნახოთ რა იქნება. როგორც მასში გააკეთეს არჩევნები, ისე თუ არ ჩატარდება, კარგი იქნება და თუ მოიპარეს. შეგახსენებთ, რომ შარლ მიშელის დოკუმენტზე საქართველოს წინსვლის გზა შეთანხმება ნაცმოძრაობის ევროპული საქართველოსა და ლეიბორისტების გარეშე გაფორმდა. დოკუმენტს ოპოზიციური სპექტრიდან დეპუტატები ინდივიდუალურადაც შეუერთდნენ. მხარეებმა ვალდებულება აიღეს მოახდინონ ინიციირება ამნისტიის კანონის შესახებ, რაც პოლიტპატიმრების გათავისუფლებას ისახავს მიზნად. დოკუმენტის მიხედვით ვადამდელი არჩევნები იმ შემთხვევაში ჩატარდება, თუ ქართული ოცნება პროპორციული ხმების 53%-ზე ნაკლებს მიიღებს. თავისუფალი სექტორის სტუმარის ესტაფონის მერი გიორგი გოგლიჩიძე იყო. მთავარი თემა 20 აპრილს ჩატარებული აქცია და მისი გამომწვევი მიზეზები გახდა. შეგახსენებთ, რომ აქციის ორგანიზატორმა ლევან ჭანტურიძემ მერი და ადგილობრივი მართლობა კორუფციაში დაადანაშაულა. მე როგორც
ეხლა მოთხოვნები პირველ რიგში რაც არის, ეს არის რომ აუცილებლად გაასაჯაროს ნასამართლეობა, რატომ არის ნასამართლევი, როგორც ერთმა ისევე ვიცემერმა დათო მაღრაძემ და ამის შემდეგ ამ დოკუმენტებზე, რომელიც გვაქვს, პასუხი აგოს, ყველაფერზე გაქცეს და აუცილებლად დატოვოს თანამდებობა. წამყვანთან გიორგი გოგლიჩიძე მისი მერობის პერიოდში ქალაქში განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრა და სტატისტიკაც მოიყვანა. მე მინდა როგორც ბატონი ლევანის მისამართით, ასევე თითეული მოქალაქის მისამართით და ნებისმიერი დაინტერესებული პირის მისამართით. ეს არის ოფიციალური დოკუმენტები, რომელიც არის მერიაში და ეს არის ოფიციალური დოკუმენტები, რომელიც არის მუნიციპალური განვითარების ფონდში. მე სტატისტიკისათვის ავიღე 2019-2020 და 2021 მიმდინარე და ავიღე 2016, 2017, 2018. ანუ 3 წელი მანამდე და 3 წელი უკვე მოხდა. რით შეიძლება მერი შეფასდეს? რით შეიძლება შეფასდეს მერიის ნებისმიერი თანამშრომელი? ეს იქნება ინფრასტრუქტურის, ეს იქნება საფინანსო, ეს იქნება კულტურის თუ ნებისმიერი სამსახური, ხო? ეს მეტყველებს ყველაფერი ციფრებზე და მათ გაკეთებულ საქმეზე. და დღეს მე მინდა წარმოუდგინო მოსახლეობას ანგარიშის სახით, თუ რა გაკეთდა ჩემო ძვირფასებო აი ამ წლების განმავლობაში. აქ არის 2016 წელი, სადაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯა 6.804.000 ლარი. 2017-ში 6.067.000 ლარი. 2018 წელს 5.048.000 ლარი. 2019 წელს, როდესაც შეუდექი იმ ფუნქციებს, რაც დღეს მაგისტრია, უკვე 12.744.000 ლარი. 2020 წელს 17.481.000 ლარი. 2021 წელს დაწყილი საქმეების ინფრასტრუქტურისა არის 12.867.000 ლარის და წლის ბოლომდე ეს ციფრი გაიხარჯება. მე მგონი ციფრები მეტყველებს ყველაფერზე. ქუთაისში ჩხობაძის სახელობის კლინიკაში პაციენტი მეხუთე სართულიდან გადმოხტა. იგი კლინიკაში შვილთან ერთად 5 დღის განმავლობაში კოვიდის გამკურნალობდა. როგორც ირკვევა, 64 წლის მამაკაცს ფსიქიკური პრობლემები არ აღინიშნებოდა. პალატაში შემთხვევის დროს შვილი მასთან ერთად არ იმყოფებოდა. მომხდარზე შინაგან საქმე და სამინისტრომ გამოძიება 115 მუხლი დაიწყო, რომელიც სუიციდამდე მიყვანას გულისხმობს. კოვიდ პნევმონიით მკურნალობდა მსუბუქი ფორმით, პალატაში იმყოფებოდა შვილთან ერთად. ოჯახური კლასტერი იყო და ფანჯრიდან გადმოხტა მეხუთე სართულით. მიზეზი არ ვიცი, ვერ გეტყვით. არანაირი ფსიქიური პრობლემა არ ყოფილა. 5 დღის განმავლობაში იწვა ჩვენ. აღმაური თუ შემოესწრო კონფლიქტი ხომ არ ქონია? არა. შვილი რა სამბოს? არა, იმ მომენტში არა, შვილი გამოსული იყო, ნათესებს ელაპარაკებოდა მეორე ფანჯრით. შერასა და აფე შოქშია, თვითონაც გაურკვეველია. აი, უკვე ადგილს ავეთ მოასწარე. ორი 2 საათის განმავლობაში ცოცხლა, მაგრამ ტრამვა სიცოცხლესთან შეუთავსებელი ტრამვებით გარდაიცვალა. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით ქვეყანაში კვლავ ნარჩუნდება შეზღუდვები, რომელიც ოპერაციული საბჭოს უფროსმა გიორგი ღიბრაძემ გააჟღერა. მკაცრ შეზღუდვების თავიდან აცილებისა და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის კიდევ უფრო დამძიმების თავიდან აცილების მიზნით ძალაში რჩება კომენდანტის საათი, ასევე ძალაში რჩება შაბათკვირას კვების ობიექტებთან დაკავშირებით მოქმედი შეზღუდვა, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი მუშაობენ მხოლოდ გატანის სერვისზე. როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორს კიდევ ერთხელ მოუწოდებ და მიუმართავთ რეკომენდაციით, შეძლების დაგვარად მაქსიმალურად გადავიდნენ მუშაობის დისტანციურ რეჟიმზე. ამასთან მაქსიმალურად გამკაცრდება იზოლაციაში მყოფი პირების, მათი კონტაქტების და ქვეყანაში შემომსვლელების თვით იზოლაციის კონტროლი, საწარმოებში, სადაც გამოვლინდება შემთხვევები, მაქსიმალურად უნდა გამკაცრდეს ეპიდემიოლოგიური უსაფრთხოების ზომები და დამსაქმებელთა ჩართულობით უზრუნველყოფილი უნდა იყოს აქტიური ტესტირება. ეპიდვითარების გავარესების გათვალისწინებით ხანდაზმულ პირებს მიუმართავთ რეკომენდაციით მაქსიმალურად დარჩნენ სახლში, კიდევ უფრო მკაცრად გაკონტროლდება პირბადის სწორედ მოხმარება და დისტანციის დაცვა, ასევე ხალხმრავალი შეკრებები, მათ შორის სოციალური ღონისძიებები, რომელთა გამართვა მთავრობის დადგენილებით აკრძალულია.
საკოორდინაციო საბჭო კიდევ ერთხელ მოუწოდებს მოსახლეობას მაქსიმალურად დაიცვან დადგენილი რეგულაციები, გამოიყენონ პირბადე, დაიცვან სოციალური დისტანცია და უარეთქონ ხალხმრავალი შეკრებების ორგანიზებასა თუ მათში მონაწილეობაზე, განაცხადა გიორგი ღიბრაძემ. ღია სივრცეში პირბადის გამოუყენებლობისათვის ჯანმრთელობით 20 ლარის დონობით, რომელიც 30 დღეში უნდა გადაიხადოთ, აგიხსნით ეს პირბადე გამოიყენეთ და გაიკეთეთ. 30 დღის განმავლობაში შეგიძლიათ ნებისმიერ ბანკის ფილიალში გადაიხადოთ, ბანკს მნიშვნელობა არ აქვს. კეთილი მგზავრობა, ჯანმრთელობას გისურვებთ. მონიტორინგის შედეგად 24 საათში ქვეყნის მასშტაბით დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში მოქმედი რეგულაციების დარღვევის 1154 ფაქტი გამოვლინდა. პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 1107 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. აღსანიშნავია, რომ გამოვლინდა ამ სახის დარღვევის განმეორებითი 133 ფაქტი. ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად კი 104 ადამიანი დაჯარიმდა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს დაიცვან დაწესებული შეზღუდვები. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები.